საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები, სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად, რადიო იმედზე. მოგესალმები, დღეს სამშაბათია და ტრადიციულად ეთერშია გადაცემა სოცდისკუსია, დღეს 9 აპრილია და ვსაუბრობთ სწორედ იმ დროს განვითარებულ მოვლენებზე. სოცდისკუსია თამარ თარგამაძესთან ერთად. 1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიიდან 24 წელი გავიდა. საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით 4 აპრილს დაწყებული საპროტესტო აქცია სასტიკი დარბევით დასრულდა. მიტინგის დაშლის შედეგად, რომელსაც გენერალ პოლკოვნიკი როდიონოვი ხელმძღვანელობდა, 21 ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე ათეულმა სხეულის ძიმე დაზიანება მიიღო, კიდევ უფრო მეტის ჯანმრთელობა კი სამხედროების მიერ გაშვებულმა მხუთავმა გაზმა შეიწირა. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მოვისმენ დაზარალებულის ინტერვიუს, რომელიც იხსენებს იმდროინდელ მოვლენებს და ასევე გადაცემაში სტუმრად ყვავს კიდევ ერთი დაზარალებული და საქველმოქმედო ფონდ 9 აპრილის წარმომადგენელი ქეთი ტუღუში, რომელიც ისაუბრებს იმ პრობლემებზე, რომელიც დაზარალებულებს აქვთ დღეს. მოგესალმებით ქეთი, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ჯერ მოვისმინოთ ხალბატონ ნანი ჩხიკვიშვილის მოგონება 9 აპრილთან დაკავშირებ და შემდეგ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. ეს იყო რაღაც აღდგინების დღე და რაღაც ყველა ისე ვიყავით მისულები, აღფრთოვანებულები, ამას ვინ ელოდებოდა, რაც მოხდებოდა და ეს იყო უკვე სურვილი დამოუკიდებლობის, სურვილი თავისუფლების და ჩვენ ესე იგი ღერობით სამხრები გვეჭირა ხელში, არავითარი ჩვენს უნდა დაგრესია არის მოდა, აბსოლუტურად კარგი განწყობა, არ ელოდა არავინ ამას, რაც მოხდა. და მე ყველა მისის და ყველა ნახა რა დატრიალდა, რა მე ჩემს სულს როგორ ვეძებდი, ან ძლივს ვარ გადარჩენილი და რაც იქ მოხდა არ ვიცი, მაგრამ ჩემი შვილი იყო მეექვსე კლასელი, გოგონა და იმან ვერ შეძლო. ვერც გაქცევა, ვერ შეძლო, ვერც წინააღმდეგობის გაწევა და ჩაიგდეს ხელში და ვინ იცის რა დღეში იყო ნაცემი გაუბედურებული ამ გაზით მოწამლული, მე თვითონ მოწამლული ვიყავი და სულს გადავეფარე და სულს დაუწყო პატრონობა და გაგვიყვანეს იქედან და 9 აპრილს სურვილი გვაქვს ყველას, რომ სუყველამ ვიზეიმოთ საქართველოს თავისუფლების და დამოუკიდებლობის დღე. დღეს 9 აპრილის მემორიალთან ასევე იკრიბებიან მოსახლეობა, ისინი მათ ყვავილები მიაქვს, ჩვენ გვახსოვს 9 აპრილს. შემდეგ მეორე დღეს როგორ ყვავილებით გადაივსო რუსთაველის გამზერი. ქედი, შენ მაშინ მცირეწლოვანი იყავი, თუმცა კარგად გახსოვს ყველაფერი, როგორ გაიხსენებდი ამ დღეს? ეხა გისმენთ, ეს ინტერვიუც მოვიხსმინე და ძალიან ისეთი განწყობა კიდევ უფრო დამიმძიმდა. იმ ყვავილებმა კიდევ უფრო ბევრი ხალხი მოწამლა კიდევ, იმიტომ რომ იმ ყვავილებმა შთანთქა ის ხუთავი გაზი, რაც იყო გაშვებული. ის ხუთავი გაზი მოხდა კიდევ პირველი სკოლის შრომის კაბინეტის და ანუ პირველი სართული მიწის სართულებზე, რაც იყო განთავსებული ჩვენი სასწავლო კაბინეტები იქ და ბავშვები იქ დავიწამლეთ. რა გვინდოდა ბავშვებს იქ? არაფერი არ გვინდოდა იდეაში, უბრალოდ როდიონოვმა გამოაცხადა თავის დროზე, რომ თუ გინდათო რომ საქართველოსიო, მაშინ გრუზიაში აღდგესო ჩვეულებრივი რეჟიმიო ცხოვრებისო, იმიტომ რომ ძალიან შეწუხებული იყო ყველა ამ კომენდანტის საათით და ამ გაურკვეველი შეზღუდვებით და ამ დაძაბულობით და იყო საშინელი ქაოსი, გამოუშვით ბავშვების სკოლაშიო და ისე ძალიან მიყვირს ახლა, მაგრამ ფაქტია, რომ დედაჩემმა გაგვიშვა სკოლაში და გაკვეთილზე მოვიწამლეთ. მოვიწამლეთ, რა ვიცი მე, რამდენი კლასი, იმიტომ რომ მე ერთი გაკვეთილი ვიყავი, ჩემს მერე კიდე 4 გაკვეთილი ჩატარდა და ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ჩვენი პედაგოგი იყო. თვითონ მდგომარეობა ძალიან ესეთი ძალიან მძიმე იყო მაშინ, მაგრამ შინაარსობრივად ეხა უფრო მემძიმება, იმიტომ რომ იმის ახქმა იკარგება და იმის განცდა რა მოხდა მაშინ და რატომ დაიღუპა ის ხალხი. ეს რომ ესე არ იყოს, დამოკიდებულება იქნებოდა საზოგადოების მხრიდან უფრო რაღაცნაირი, რა უფრო გულთან ახლოს მიიტანდნენ. იმის მერე ძალიან ბევრი ტკივილი ნახა
ქართულმა ხალხმა. ამის მერე იყო აფხაზეთი, ამის მერე იყო სამაჩაბლო, ამის მერე იყო შიდა დაპირისპირებები და ამის მერე იყო ყველაფერი ის, რამაც ფაქტიურად განელა ის ტკივილი, მაგრამ ის ტკივილი იყო ის პირველი ეტაპი, რამაც დაძრა საქართველოს დამოუკიდებლობა. არ გვეხსომება 9 აპრილი. ძალიან მალე, 50 წელიწადი არ არის ისტორიისთვის არაფერი. იგივე შეცდომები იქნება და უკვე ახალი თაობა იქნება იმ ტანკების ქვეშ. შეიძლება სულ სხვა ქვეყნის, ან იგივე ქვეყნის, ან არ ვიცი რა მნიშვნელობა აქვს. ფაქტია, რომ იმ ტანკების ქვეშ აღმოჩნდება. რატომ? იმიტომ, რომ ისტორიიდან არაფერს არ ვისწავლეთ. თუ არ გვეხსომება რა მოხდა, თუ არ პატივს თუ არ მივაგებთ იმ ხალხს ღირსეულად, ვინც იქ დაიღუპა, თუ არ ვიზრუნებთ იმ ადამიანებზე, რომლებმაც თავისი იყოფნით შეცვალეს ისტორია, დაგვემართება იგივე და მერე უკვე რაღაცნაირად ალბათ ჩვენ თავს უნდა დავაბრალოთ ისევე. რას ნიშნავს გვახსოვდეს ისტორია? რას ნიშნავს უნდა მივიტანოთ გულთან ადამიანების ტკივილი? ფუშინ იყო 9 აპრილს გარდაცვლილ თამ სულების მოსახსენებელი პანაშვიდი სიონში. ამის მერე გვითხრეს, რომ ყველაო დაპატიჟებულები ხართო, მიწვეულები ხართო საღამოზეო. მე სიამოვნა ვიფიქრე, აი რაღაც შეიცვალა. ამ დროს გებულობს სადგვე პატიჟებიან. ეს იყო ძალიან, როგორ გითხრათ, ალბათ კინოსთვის იქნებოდა საინტერესო ეს თემა. რო გავიგე, რომ შარდენზე ვიყავით მიწვეულები, ცოტა დავიბენი, მაგრამ რო გავიგე, რომ ბამბარუმში ვიყავით მიწვეულები, დავიბენი არა, კიდევ უფრო დავიბენი და გავოგმდი, მაგრამ ინტერესი უფრო მეტი მქონდა, რომ ჩავსულიყავე. ვიფიქრე, რომ ალბათ ადმინისტრაციამ გადაწყვიტა, რომ რა თავისი წვლილი შეიტანოს ამ ხალხის რაღაც პატივისცემაში, ნუ ძალიან დიდი ინტერესით ჩავედი, აღმოჩნდა, რომ ჩვენივე დაზარალებული ქალბატონი იყო ამის ინიციატორი და იქიდან გამომდინარე, რომ ახლო-მახლო უნდოდა, რომ რაღაცა სივრცე ეპოვნა, ამიტომ გადაწყვიტა იმ ადგილზე ამ საღამოს გამართვა. თქვენ წარმოგიდგენიათ, ბამბარუმის სივრცე, ჭაღი, ბროლის, შავ, თეთრი რაღაცა ესეთი დისკოტეკური გარემო, სადაც უკრავს ის ქალბატონი ჩონგურზე დაუკარით და აი ის ემოცია წამოვიდა, რა ემოციაც თავის დროზე მქონდა. მე მაშინ ვტიროდი, როცა პატარა ვიყავი, იმიტომ რომ იმ ქალის სიმღერამ არ შეიძლება, რომ ვინმე არ ატიროს, მაგრამ მე გუშინ სხვა რაღაცატომ ვტიროდი. მე ვტიროდი იმ განწყობის გამო, რა განწყობაც ჩვენმა იყოფნამ გამიჩინა. ანუ ვის ახსოვდა გუშინ 9 აპრილი და სად ვიყავით იმ დღეს? თუმცა მე იმ ქალბატონი ძალიან მადლიერი ვარ და ვთვლი, რომ იმ ქალბატონმა რაც შეძლო ის გააკეთა, მე თუ უფრო მეტი შემიძლია, მე უნდა გავაკეთო. თუ გამოჩდება მეორე და მესამე, რომელიც ჩემზე უკეთესად შეძლებს ამ ქვეყნისთვის და ამ საქმისთვის რამის გაკეთებას, რა თქმა უნდა იმანაც უნდა მიიღოს მონაწილეობა. იმიტომ რომ იმის თქმა, რომ აი ხელის გაშვე, რომ იმან უნდა გააკეთოს რამე, ალბათ შედეგს არ მოიტანს. ხედავთ, თქვენი აზრით მთავრობას გათვითნობიერებული აქვს, რას ნიშნავს 9 აპრილი და 9 აპრილის მონაწილე? იცით რა ხდება? საერთოდ მთავრობა არის ძალიან დიდი ტვირთი. იყო მთავრობა, ნიშნავს ატარო ძალიან დიდი ტვირთი. ძალიან, როგორ გითხრათ, ძალიან ბევრ ადამიანს, მათ შორის მეც, მაქვს იმის შეგრძნება, რომ თუ ვიქნები მთავრობაში, ამას სულ სხვანაირად გავაკეთებ. მაგრამ ცხოვრებამ და გამოცდილება მანახა, რომ როდესაც მოხდება ადამიანი მთავრობაში, იმდენი პრობლემა უჩდება და იმდენი თავსად კი ვარი, რომ მე რაღაცნაირად ბევრი საკითხი ძალიან უფერულდება. მთავრობამ აუცილებლად უნდა მიიღოს მონაწილეობა, კი არა, მე ვთვლი, რომ მთავრობა პირდაპირ ვალდებულია ესეთ საკითხებზე განსაკუთრებული კონტროლის რეჟიმი ქონდეს, იმიტომ რომ მაშინ რა არის მთავრობა, თუ არა ზრუნვა იმ ხალხზე, ვინაც ის აირჩია. და რა არის ის მთავრობა, იმ დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობა, თუ არა იმ ხალხის, როგორ გითხრათ, სიცხლით მოპოვებული შედეგი, რაც ახლა გვაქვს დამოუკიდებელი საქართველო. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ერთმანეთთან აბსოლუტურად პირდაპირ კავშირშია. 2012-11-99, 2012-11-98, ეს არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. დაგვირეკეთ, თუ ვინმე დაზარალებული უსმეს ახლა რადიო იმეც, დაგვირეკეთ და გვითხარით დღეს როგორ ხართ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. სოც დისკუსია თამარ თარგამაძესთან ერთად.
ჩვენ კლუბ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში დღეს 9 აპრილია და სწორედ საუბრობთ იმ დროინდელ განვითარებულ მოვლენებზე და ასევე დღეს როგორ არიან 9 აპრილს დაზარალებული ადამიანები ჩვენ დღეს სტუმრად ყავს ერთ-ერთი დაზარალებული ქეთი ტუყუში ქეთი შენ ფონდის წარმომადგენელი ხარ ასევე 9 აპრილის და უფრო უკეთ იცი რა პრობლემები აქვთ ამ ადამიანებს ხა იყო რეკლამა გავიდა რეკლამა და მეგონა რომ ზარი შემოვიდა და შემოვიდა რა კარგია იმიტომ დიახ სვენელი ყავს ხაზე მოგესალმებით გისმენთ გამარჯობათ მე ვუსმედი ძაღამ თქვენ რესპონდენტს და ყველანაირად ვეთანხმები იმიტომ რომ მე პატარა ვიყავი როცა 9 აპრილი მოხდა ძალიან მძიმეა ზოგადად მაგის გააზრება რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა მაგრამ საკმაოდ სამყოა იმისთვის რისთვის დაიღუპა მაგრამ მართლა უწუხო რომ ნელ-ნელა მართლა იკარგება იმის აღქმა რეალურად რა იყო 9 აპრილი ძალიან სამწუხარო ანუ ეს მინდოდა მე თქვა ძალიან დიდი მადლობა, მადლობა რომ დაგვირეკეთ და გამოთქვი თქვენი მოსაზრება 2912-11-99 მე მინდა გითხრათ რომ მადლობა ჩემგან და ჩვენგან რომ ასაკით პატარა ადამიანს ეს დამოკიდებულება გაქვს 9 აპრილის მიმართ სანამ ეს დამოკიდებულება იქნება მაშინ იმ ადამიანების ოჯახის წევრებსაც ექნებათ იმის განცდა და შეგრძნება რომ მათი ოჯახის წევრები ყოველ უბრალოდ არ დაიღუპნენ ღმერთმა იცის მაგრამ კარგია როდესაც სამშობლოს გაფასებს სამშობლოსთვის უნდა აკეთო ეს ჩვეულებრივი მომენტია მე დღესაც იგივეს ვიტყვი და გავიმეორებ უკვე გააზრებული უკვე ზრდასრული ადამიანი რომ დღესაც რო დაჭირდეს ჩემ სამშობლოს მე იგივეს ხერხს გავიღებ მაგრამ არსებობს იმის განცდა რომ უნდა კონდეს იმის შეგრძნება რომ სამშობლო დააფასებს და სიყვარულით ატარებს შენ სახელს ეს ჭირდებათ იმ ადამიანებსაც იმ ოჯახებსაც და ნუ გავყვირდება ნუ რავის როდესაც ძალიან აქტიურად ვაპირებთ ჩვენ ახლა დავიწყოთ მუშაობა სახალხო დამცველთანაც ჯანმრთელობის სამინისტროსთანაც და სხვადასხვა სტრუქტურებთანაც ვისაც ეხება ეს საკითხები და უფრო აქტიურად დავაყენებთ იმ საკითხს რომ თუ შესაძლებელი იქნება და ქვეყანა გადაწყვიტავს ასე რომ იმ ადამიანებს გარდაცვალების შემდეგ რაღაცნაირად აღიარება და პატივი მივაგოთ და რამე სახის მედალი შეიძლება გადავცეთ იცით როგორ არის როდესაც ომს მოიგებ ქსიამოვნებს მედალი იმიტომ რომ ხედავ რომ გაფასებენ როდესაც გარდაცვლილია შენი ოჯახის წევრი მაშინ გაქვს იმის შეგრძნება რომ ის ადამიანი დაფასებულია ეს არის სოციალური სტატუსი და ეს არის იმის განცდა რომ შენი мама დედა იყო გმირი გმირობას ადამიანს ვერ მოთხოვ ალბათ ის 16 წლის ბავშვები თუ არა სიყვარული ქვეყნის სხვა ნიშნით იქ ვერ მოხვდებოდნენ მე ძალიან გავიზარდეთ ყველა იცით ამ მიტინგებში და მივხვდით სად შეიძლება წახვიდე ან გაუშვა ბავშვი ან ქალი ან გოგო მაგრამ მაშინ იცით მასე არ იყო მაშინ სულ შემთხვევით იყო რომ მეც სკოლის მოსწავლე იმ ღამეს იქ არ ვიყავი დედაჩემმა მთხოვა რომ ოღონდ დღესაც წახვიდე ღამე იქო და ხვალ მე თვითონ წამოყვებიო ანუ ეს ძალიან ისეთი თემაა რა. ანუ ზოგი ფიქრობს რომ იქ საერთოდ არ უნდა ყოფილიყვნენ ეს ქალები და ბავშვები. დღეს არის ერთი ქალბატონის მარინა მირიანაშვილის გასვენება. ეს ქალბატონი არის 9 აპრილს მოწამლული იყო უფრო სწორედ და სიმსივნით მეორე ჯგუფის ინვალიდი გარდაიცვალა. ძალიან სიმბოლურია ამ ქალის ისტორია. 9 აპრილს მოიწამლა, 9 აპრილს გარდაიცვალა, იყო მეორე ჯგუფის ინვალიდი, ჰქონდა სიმსივნე და ეს და არაფერი. ანუ ვერავინ ვერ შეძლო მისი დახმარება, ალბათ ვიღაცა იტყვის რომ უამრავი ადამიანი იღუპება სიმსივნით, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მაგრამ. ეს ქალბატონი იყო 9 აპრილს მოწამლული. ამ ქალბატონს ჰქონდა მეორე ჯგუფის ინვალიდობა. ანუ როგორ უყურებს ამას საზოგადოება და რასაკეთებს ამისთვის საზოგადოება ეს არის თავარი კითხვა და პრობლემა და ანუ აქედან გამომდინარე უნდა დავსვათ მე საკითხი როგორ იქნება დამოკიდებულება სახელმწიფოსი თავისი მოქალაქეების მიმართ და სახელმწიფო თუ იქნება სახელმწიფოსგან უნდა იყოს ნება იმისი რომ მისი მოქალაქეები მithumetes ქვეყნის შიგნით და მისი გმირები იყვნენ აღიარებულები და დარჩენილები იყვნენ დაცულები
ეგ მაშინდელმა მთავრობამ დააწესა დაზარალებულებისთვის კომპენსაციები. შენ მოხვდი ამ სიაში როგორც ვიცი? კი, მოხვდი. ძალიან სასაცილოა, იცი, იმიტომ რომ თავიდან მეფიქრე რომ ძალიან უსამართლო იქნებოდა კომპენსაცია მიმეღო მე, იმიტომ რომ თვითონ დამოკიდებულებიდან გამომდინარე შეგრძნება ისეთი იყო რომ კომპენსაციებს იღებს, აი იცით როგორ არის, აი დახმარება, აი კომპენსაცია სხვა სიტყვაა, კომპენსაცია უფრო რაღაცისთვის, ანუ დაზარალებულობისთვის კომპენსაცია. ამას აქვს დახმარება. დახმარება ჭირდება სოციალურად დაუცველ პირს. მე სოციალურად დაუცველი პირი არავა. შესაბამისად, მქონდა იმის გაცდა, რომ მე ეს არ მეკუთვნოდა. მე დავჯექი და გავიაზრე. მე ეს მეკუთვნის არა იმიტომ, რომ სოციალურად დაუცველი ვარ, იმიტომ, რომ სახელმწიფო აფასებს იმას, რაც იმ დღეს მოხდა და იმ ადამიანებს, ვინც დაზარალდნენ, იმათ უცხადებს ხარდაჭერას. ყოველთვე ვიღებ მე ამ ფულს და ყოველთვე მე ამ ფულს და კიდევ სხვა თანხებიდან აკუმულირებულ თანხას მე ვაძლევ იმ ადამიანებს, ვისაც ზუსტად ვიცი, რომ ეს ჭირდება. მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ მე ამას ვიღებ, ამას ძალიან დიდხანს ვაანალიზებდი, რამდენად მეკუთვნოდა მე ეს. ჭირდებოდა არა, მეკუთვნოდა მე ეს. ანუ შესაბამისად დამოკიდებულება იმისი, რომ ეს არ უნდა იყოს დახმარება, ეს უნდა იყოს სოციალური კომპენსაცია და ეს არ უნდა იყოს 22 ლარი. სახელმწიფო ზუსტად იმდენად არის ძლიერი, რამდენადაც თავის მოქალაქეებს პატივს ცემს. და მოდით შევეცადოთ, რომ ჩვენ ძლიერი სახელმწიფო ვიყოთ და დავაფასოთ ჩვენი მოქალაქეები. თუმცა თქვენსავით ბევრი არიღებს ამ დახმარებას, ამ სასაცილო 22 ლარსაც კი. იქიდან გამომდინარე, რომ ჯანდაცვის სამინისტრო აცხადებს, რომ ძალიან რთულია განსაზღვრო რა კატეგორიის დაზიანება მიიღო ამ ადამიანმა 9 აპრილს. და ასეთი მე მგონი რომ ძალიან ბევრია, თუ აქვს ფონდს ამის მონაცემები, რამდენია და ახლა. იცით რა ხდება? ფონდს აქვს ის მონაცემები, რა მონაცემებიც იყო თავიდან, რა მონაცემებიც მერე უკვე წლების განმავლობაში იყო და რა თქმა უნდა, ამის კარტოთეკა არსებობს, მონაცემები კი არა ჩვეულებრივად დამუშავებული, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ბოლო წლებში იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ასე ვთქვათ ნაკლები ყურადღება ექცეოდა ამ საკითხს და ასე ვთქვათ ანულირებული იყო ის სამსახური, რომელიც ზრუნავდა დაზარალებულების ჯანმრთელობაზე, ანუ ეს იყო სპეციალური ამბულატორია, სადაც კვლევას გადიოდნენ დაზარალებულები. შესაბამისად მათი მდგომარეობა, ვინ ამ მდგომარეობაშია, ვის დაუმძიმდა მდგომარეობა, ან ღმერთის წყალობით შეიძლება ვიღაცას გაუმჯობეს და რაშიც ეჭვმეპარება, ან საერთოდ ის ადამიანებით ვისაც აქამდე არ მიუმართავს ამბულატორიული დახმარებისთვის, ეხლა უკვე ჭირდებათ და საჭიროებენ. ამისი ოფიციალური მონაცემები არ არსებობს, მაგრამ ზუსტად მაგაშია საქმე, რომ მაგი ხელახლა უნდა ასე ვთქვათ მოხდეს ამის კვლევა და ამ ადამიანების რეაბილიტაცია უნდა მოხდეს. მე მგონია გვიან არასდროს არ არის, თუ რამე გამოსასწორებელია უნდა გამოსწორდეს. მე მაგალითად ვცხვენია რომ ის მარინა მირიანაშვილი, ის ადამიანი, რომელიც მეორე ჯგუფის ინვალიდია, ეს ხوار არის რომ უბრალოდ მოიწამლა და მე მცხვენია ხოლმე კიდევაც იმის თქვა რომ მე მოვიწამლა. მე სკოლაში მოვიწამლა, მე როგორც ბავშვი, მე როგორც გითხრათ, მე შემთხვევა მოხდა ის რომ მე იქ ვიყავი. თუმცა იქ იყვნენ ბავშვები, რომლებიც ადგეს და ყვავილები აალაგეს და ისე მოიწამლენ. ანუ ფაქტია, მოიწამლა, დაზარალებულია, მისახეტია. ის ხალი გარდაიცვალა და არავინ არ არის მისი, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ. მე მგონია ეს ძალიან ისეთი თემა. ჩემთვის ეს იქნება ზუსტად იმის საწყისი და როგორ გითხრათ, ჩემთვის ათვლის წერტილი დღეს იწყება, 9 აპრილს, მარინა მირიანაშვილის გარდაცვალების დღიდან, როდესაც მე ვიწყებ ამ საკითხზე ძალიან სერიოზულად მუშაობას და თუ გინდა დავარქმევ ბრძოლას. კიდევ ერთი მსმენელი გვყავს ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ? გამარჯობათ, შემოკარგებ. გამარჯობათ. ძალიან სამწუხარო დღეც არის, მეორეს მხრივ ძალიან სასიხარულო, რომ ნუ თავისუფლება არ მოდის ხო თავისით. ყოველთვის რაღაც მსხვერპს იღებს და ერმა გაიღოს, საწოდავი ბავშვების სახით, სამწუხაროდ. ოზდილები და ის ლიდერები მაშინ სადიყვნენ ეშმაკმაიცის და მე იცით რა მაინდა 92 წელსში რო ქართველებმა ერთმანეთს უქნეს, რომელი რუსის ჯარი იზამდა მაგას, ა? ხო იმის შემდეგ ვერ დადგა საქართველო ფეხზე. რატო ის ხალხი დღემდე არ აკავთ გასამართლებულები და დაჭერილები და მისახვრეტები და დღეს კიდე მათი ქალბატონი იდეოლოგი ახალ ხედრიანს რო ქმნის? აი ეს ხალხი ისევ რო ამღურებს წყალს. აი იმაზე მინდა პასუხი თუ შეგიძლიათ.
მესაწუხაროდ არავარ კომპეტენტური მაგ კითხვაზე პასუხი გაგცეთ მე პირადად სტუმარი ეთერში ვინც ვარ. დღეს ჩვენ ვიხსენებთ 99 წლის 9 აპრილს ტრაგედიის მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ და სამწუხაროდ 1992 წლის მოვლენებთან დაკავშირებით ვერ ვისაუბრეთ, თუმცა გადაუჯელობის სინდრომი ქართულ საზოგადოებას ყოველთვის თანდევს ისტორიის განმავლობაში და იმედია ეს პრობლემაც მალე მოგვარდება. ახალი მთავრობა ყოველ შემთხვევაში ამას პირდება საზოგადოებას. და საინტერესოა რა ხო მე ვარ იმედის ეთერში. ანუ აი რაღაცა იმედით იწყება. ანუ ყოველთვის ყველაფერი ახალი დაწყება ნიშნავს რაღაც ახალ იმედს, ხო? ეხლა ახალი მთავრობა, ახალი იმედი. თუმცა არ შეიძლება ყველაფერი მიანდო მთავრობას და უთხრა რომ აი მთავრობა. საზოგადოება უნდა იყოს პასუხისმგებლობა. ანუ სამოქალაქო საზოგადოება უნდა იყოს აქტიური, ხო? და მე მიგულეთ სამოქალაქო საზოგადოების წევრად, რომელიც არ მივცემ მოდუნების საშუალებას. იმ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ ვალდებულები არიან, რომ მიხედონ სოციალურ საკითხებს. ძალიან დიდი მადლობა გაბატონო ქეთი გადაცემაში მობრძანებისთვის, თუმცა სანამ გადაცემას დავასრულებ, მე მინდა სიაწავი კითხო იმ ადამიანების, რომლებიც 1999 წლის 9 აპრილს გმირულად დაიღუპნენ. აზა ადამია 22 წლის, ნათია ბაშალაიშვილი 16 წლის, ეკა ბეჟანიშვილი ასევე 16 წლის, ნატო გიორგაძე 23 წლის, თამუნა დოლიძე 28 წლის, თინა ენუქიძე, ნინო თოიძე, ზაირა კიკვაძე 61 წლის, მანონა ლოლაძე 33 წლის, მამუკა ნოზაძე 22 წლის, მარინა ჭონია სამარგულიანი 31 წლის, ასევე ელისო ჭიპაშვილი 25 წლის, 16 წლის თამარ ჭოველიძე 40 წლის, ნოდარ ჯანგირაშვილი 43 წლის, მზია ჯინჭარაძე 23 წლის, მანანა მელქაძე და 25 წლის გია ქარცელაძე. თუ გადავხადავთ ასაკებს, ისინი საკმაოდ უმრავლესობა საკმაოდ ახალგაზრდა იყო. მე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის, დიდი მადლობა მსმენელებს, რომ დაგვირეკეთ, გამოხატეთ თქვენი მოსაზრება და დღეს 9 აპრილია და ეს დღე სულ უნდა გვახსოვდეს, რადგან ეს ჩვენი ისტორიის ნაწილია. დიდი მადლობა, მე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები, სოც დისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად, რადიო იმედზე.